ბავშვობიდანვე მომწონდა ეს საქმიანობა, რადგანაც მამაჩემი იყო მკერავი, სახლში ჰქონდა კოოპერატივი და ყავდა დასაქმებული რამდენიმე ადამიანი, მათ შორის შეიძლება ითქვას მეც ვიყავი დასაქმებული, რადგანაც ვეხმარებოდი ამათი საქმეებში. დედამ მიყვარდა რომ სულ როგორც კი თავისუფალი დრო გამიჩნდებოდა, სულ ამ საქმეს ვაკეთებდი, ხამ კერავდი, ხამ ქარგავდი, ხამ ვსოვდი კიდევაც. როცა ოჯახის შეუქმენი ჩემით გადავწყვიტე, ხელით ვკერავდი, როცა შვილი გამიჩნდა, გადავწყვიტე ჩემი კერა კაბა. მანამდეც ხელით ვაკეთებდი, ხელის ამუშავებს ხელით ვკერავდი და როდესაც ბავშვს კაბა შეუკერე ბაღისთვის, ზეიმისთვის, ამან ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა ბაღში და აქედან მას შემდეგ გადავწყვიტე, რომ ჩემი საქმე მექცია ბიზნეს საქმიანობად. ეს არის შავლები, რაც უნდა დავამზადო და მივიტანო ბაზარზე. აი ეს ტყავით გაწყობილი, რომელიც შეკვეთის სახით მაქვს აღებული და ეხლა მაგ ნიმუში სახით გაკეთებული, რომ ვანახო. ამ ყველაფრის გაკეთება მიწევდა ძველი ტიპის მანქანით, რომელიც არც თუ ისე კარგად კერავდა და მეტად მიწევდა ხელით გაკეთებას. ბავშვი ხედავდა იმას, რომ ხელი თავიდან შეკერილი, მაინც იმსახურებდა მოწონებას და მქონდა მომართვიანობა. იმდენად მიყვარს ჩემი საქმიანობა, რომ არ ვიცი ამის გარეშე თუ შემიძლია არსებობაც კი. ხანდახან ისე მომენატრება, როცა სხვა საქმეს ვაკეთებ, ერთი სული მაქვს, როდის შემოვალ შემსამუშავო ოთახი და როდის დავჭრი რამეს და როდის გავაკეთებ ახალ რამეს. ახლა ტელევიზიით შემთხვევით გავიგე, რომ აწარმოე საქართველომ გამოაცხადა მცირე გრანტების გაცემა და შევიტანე განაცხადი და სადღაც ორ თვეში მომივიდა პასუხი დაფინანსებაზე. აწარმოემ ხელი შემიწყო, მეყიდა ახალი ტექნიკა, მანქანები, ასე მომეწყო ფართი დამაფინანსა, ასევე დანიის საბჭომას დამაფინანსა და შემიძინა ორი საკირავი მანქანა, რომელიც არის ჩემთვის შეიძლება ითქვას ფუფუნების საგანი. თანამედროვე ტექნიკის შეძენის შემდგომ უკვე მაქვს ინტერესი და ასევე მოთხოვნილება ბაზარზე გავიტანო ჩემს მიერ წარმოებული პროდუქცია. მომხმარებელ შეუძლია მოვიდეს, მე შემიძლია შევთავაზო ნაჭრის რამოდენიმე სახეობა, თუმცა მასაც შეუძლია მოიტანოს ნაჭერი, ავარჩიოთ აქ ერთად სტილი, ნებისმიერ სტილზე შემიძლია მუშაობა, ნებისმიერი ნაჭრის ხარისხზე შემიძლია ვიმუშაო და დააკმაყოფილო კლიენტის მოთხოვნა. ასევე შემიძლია ავიღო დიდი შეკვეთები ბაღებიდან, რომელიც გამიკეთებია. ვაპირებ სასკოლო ფორმებზე მუშაობას. მომავალში ვაპირებ დავასაქმო ჩემი თანასოფლელი, რომელიც დაინტერესებულია ამ საქმით და უკვე ვეღარ ვუმკლავდები ჩემ საქმეს მარტომ და ამიტომ აუცილებლად მჭირდება დამხმარე პირი, რომელიც დამეხმარება და რაც ხელ შეუწყობს გავაფართოვო ჩემი ბიზნესი.